ერთიანი ნაციონალური მოძრობის ლიდერების ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში გრძელდება. თინა ბუკუჩავა და გიორგი ვაშაძე Microsoft-ის წარმომადგენლებს შეხვდნენ. თინა ბუკუჩავას განცხადებით, ყრილობის ფარგლებში იმართება არაერთი მნიშვნელოვანი შეხვედრა. მოლაპარაკებები გაიმართა ილინოისისა და ვისკონსინის გუბერნატორებთანაც. პარტიის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ საქართველო-ამერიკის ურთიერთობები აღდგება, რაც მოიზიდავს მსხვილ ამერიკულ ინვესტიციებს საქართველოში, რომელიც შექმნის უამრავ მაღალ ანაზღაურებად ღირსეულ სამუშაო ადგილებს საქართველოს მოქალაქეებისათვის. თქონდა შესაძლებლობა გვესაუბრა ისეთი მსხვილი კომპანიების წარმომადგენლებთან, როგორც არის მაგალითად Microsoft-ი, იმისთვის, რომ საქართველო-ამერიკის ურთიერთობის აღდგენის შემდეგ, რაც დარწმუნებული ვარ მოხდება 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგად, ჩვენ ასევე შევძლოთ, რომ მოვიზიდოთ მსხვილი ამერიკული ინვესტიციები საქართველოში. პოლიტიკურ ნაწილთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ამ ეკონომიკური ურთიერთობების აღდგენა საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ჩვენ გუნდს ჩვენ შეგვიძლია რომ ამერიკული სიკეთეები საქართველოში მოვიტანოთ. სტრატეგიული პარტნიორობა ერთი რო სულ სხვა დონეზე ავწიოთ, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შევქმნათ სამუშაო ადგილები, შევქმნათ კონკრეტული შემოსავლის წყარო საქართველოში სწორედ ამერიკული ინვესტიციების დახმარებით. საქართველოს აქვს შანსი ნამდვილად თავისი ისტორიული ფუნქციის რეალიზების და მსხვილი კომპანიების მოზიდვის ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ თქვენთან ერთად და მაღალანაზღაურებათი სამუშაო ადგილების გზა გადის 5 ნომრის მხარდაჭერაზე, ერთიანობის მხარდაჭერაზე.